უბედური შემთხვევა ქუთაისში 61 წლის ნიკო მამადეშვილი ავტოტვარხნის ტერიტორიაზე მიმდინარე მშენებლობიდან გადავარდა. ის ავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. მამადეშვილის ნათესავები ამბობენ, რომ შემთხვევა 6 ივნის ერთწოდებული ჩინელების მშენებლობაზე მოხდა. ამანტყოფი ეს მამაგეიშვილი ნიკო შემოყვანილი იქნა სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ შემთხვევის ადგილიდან, ნუ ავტოკარხნის მიმდებარე ტერიტორიიდან. ტრავმა ჰქონდა მიღებული სიმაღლიდან გადმოვარდნის შედეგად. დიაგნოზით შემოვიდა ტრავმჰემორაგიული შოკი მესამე მეოთხე ხარისხის. მე გავიგე ბაზონ ნიკოს გადაცვალება, რომ თითქოს ესე იგი პარლამენტში, მაგრამ მეორე პიროვნება ამბობს ავტოკარხანაშიო ჩინელებმა იყიდაო და ის ჩინელებიდან ნაყიდი რაღაცა შენობაზე ევიდნენ ანგრებზე და გადმოვარდაო და მეტი არაფერი არ ვიცი, რა ვიცი. და პარლამენტიდან გადმოვარდაო, ვინ გითხრათ ამის ის? პარლამენტიდან ქუჩაში თქვენ, ახანა, თვითონ მოსახლეებმა, მეზობლებმა და. რა თქვეს? ნუ, თვითონ პარლამენტის შენობიდან გადმოვარდაო.